არი მას. გილოთო დაბადების დღეს სულ ბედნიერი იყავით. იხრიო, ჩვენი დამაგებელი ხართ. მე თქვენ მიყვარხართ. მარი მას. გილოთო დაბადების დღეს მოუთმენლად თქვენი როდის შეხვდებით და როდის ჩაგიკრათ გულში. მისალოცი ლექს. ცისარტყელა აკისკისდება, მიებჩინა კიდეს, თორეების ზღვის ნაპირზე ნაზად კრავენ წრეს. წვიმას იწყებენ და წვეთები უღიმიან მზეს, გეფერებით დაგილოცავ დაბადების დღეს. მარი მასწავლებელო, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ჯანმრთელობას და სიხარულს, ძალიან მომენატრეთ. ერთი სულიმაც სწავლა, როდის დაიწყება და ჩავეხუტებით ერთმანეთს. რალამას დღეს ყოფილ ხარ დაბადებული, დღეს ხომ 6 მაისია, გიორგობის დღესაც სწავლი, გილოცავ გიორგობას, მრავალს დაესწარით. გილოცავთ მარიმას დაბადების დღეს, მრავალს დაესწარით, გისურვებს ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. მიყვარხართ. ძვირფასო მარი მასწავლებელო, მე ვარ ანიტორაძე, რომელსაც ძალიან უყვარხართ. მინდა მოგილოცოთ დაბადების დღე და გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო. მარი მასწავლებელო, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და უდიდეს ხანს სიცოცხლეს თქვენს ოჯახთან ერთად. თქვენ ძალიან მინდა, რომ ყოველთვის ჩემი დამრიგებელი იყოთ. თქვენ ჩემი უსაყვარლესი მასწავლებელი ხართ და ყველაზე ძალიან კი ის მიხარია, რომ თქვენ ჩემი მამიდა ხართ. ძალიან მიყვარხართ და ძალიან მენატრებით ჩემო ულამაზესო მარი მამიდუნა. იყავით ბედნიერი თქვენ ოჯახთან ერთად, თქვენ ატრები. ლამაზი დღეა, ლანათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს მარი მასწავლებდის დაბადების დღეა. მარი მასწავლებელო, გილოცავ დაბადების დღეს, სულ ბედნიერი და ჯანმრთელი იყავით თქვენ ოჯახთან ერთად. მე თქვენ საჩუქრად აი ეს ნახატი დაგიხარ. როცა კლასში შემოგიხართ, მზესავე თანათებს, წითელი პომადა ძალიან გიხდებათ. მარი მასწავლებელო, გილოცავთ დაბადების დღეს, გისურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას, მრავალს დაესწარით თქვენ საყვარელ მეგობრებთან, თქვენს ლამაზ ოჯახთან და თქვენ საყვარელ მოსწავლეებთან ერთად. თქვენი მოსწავლე სალომე ფირცხალაიშვილი. მარი მასწავლებელო, გილოცავთ დაბადების დღეს, ჯანმრთელი და ბედნიერი იყავით. ჩემო საყვარელო მარი მას, გილოცავთ დაბადების დღეს, სულ ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყავით. ძალიან მიყვარხართ, თქვენი ნიკოლოზი. მარი მას დაბადების დღეს, გილოცავთ გიზმის სიმღერას. Happy birthday to you, happy birthday to you, happy birthday, happy birthday, happy birthday to you, happy birthday to you, happy birthday to you, happy birthday, happy birthday, happy birthday to you. გამარჯობა მარი მას, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, სიხარულს და ჯანმრთელობას, ძალიან მომენატრეთ და მიყვარხართ. მარი მასწავლებელი, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარით, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო, თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, მიყვარხართ.
საყვარელო მარი მასწავლებელო. და ნე. გიოცავ დაბადების დღეს. მე თქვენ ძალიან, ძალიან მიყვარხართ. თქვენი ნინი ხიდაჩი. მარი მასწავლებელო, გიოცავ დაბადების დღეს. თქვენ ჩვენთვის ყველაზე საყვარელი და კარგი მასწავლებელი ხართ. სულ ბედნიერი და ჯანმრთელი ყოფილიყავით. თქვენს ოჯახთან ერთად მიყვარხართ. მასწავლებელო, გილოცავ დაბადების დღეს. სულ ჯანმრთელი და გახარებული ყოფილიყავით. ძალიან მიხარია, რომ ჩემი მიდამრიგებელი ხართ. მიყვარხართ. რა ლამაზი დღეა, რა ლათელი მზეა, იმიტომ დღეს მარი მასწავლებლის დაბადების დღეა. გილოცავ, გილოცავ. მარი მას გილოცავ დაბადების დღეს. თქვენ ძალიან საყვარელი თვილი და მხიარული ბრძანდები. ყველაფერში გვერდში გვიტახართ ბავშვებს. სულ მინდა, რომ ჩვენი დამრიგებელი იყოთ. მინდა, რომ ყველა სურვილი აგისრულოთ, რაც დღეს ჩვენ გისურვებთ. და კიდევ მინდა, რომ სულ ასეთი კრანჭია მასწავლებელი იყოთ, როგორც ახლა ხართ. გილოცავ. ძალიან მიყვარხართ.